პარტიის ანტიკორუფციული ქსელის ხელმძღვანელი გახლავთ, ბატონი გიორგი ნონიაშვილი. მოხარული ვარ, გიორგი, რომ გიხილე და დამეწყვინე ძალიან დრამატული და ჩემი აზრით იდიოტური სიტუაცია საბჭოთა საქართველოში და თქვენი, ესე ვთქვათ, აი ამ ევროპული საქართველოს თვალსაჩინო წარმომადგენლის ორი თუ სამი განმარტება მოვისმინე და ყველა აფასებს, მათ შორის თქვენი პარტიას, რომ რაღაცა საშინელება ხდება. აი კონკრეტული გამოსავალი აი ამ ცხელ საღამოს არავის არ დაუდია და აი აქ დღეს გიორგი მარგველაშვილმა ძალიან ლოგიკური და ლაკონური შეფასება მისცა. ის პრეზიდენტის სასახლე ყოველთვის იყო, ასე ვთქვათ, პრობლემის მომხსნელი დაცებულებაო და ეგებაო ყველა პარტიის ლიდერი დაუკავშირდესო სალომე ზურავიშვილს და მოესწროვოს ან ერთობლივი პრესკონფერენცია, ან მისი განმარტება როგორც სახელმწიფო გარანტორისა იმ შარმიშელის დოკუმენტზე. მე მართა არ ვიცი, თქვენი ბოკერიას უსმენდი და რა თქმა უნდა დასაგმობი იყო და დაგმობა რა. შემდგომი ნაბიჯები არის გასათვლელი და გასაგებია, რომ ანტიკორუფციული ქსელის ხელმძღვანელი ხარ, მაგრამ საერთო პოზიცია როგორი გაქვთ თქვენს აი ამ პარტიას, აი ამ საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით? მე ახლა წეღან არ ვიცი, თქვენ უსმენდი თუ არა, ელისოსთან გავიხსენე, ეს გორბაჩოვი რო ფარუსზე იყო და ეს პუჩი რო ჩატარდა იქათ 12 თუ 13 დეგენერატი დაშდა და ისაო რა ქვია, პრეზიდენტიო ავათარისო და ჩვენ ვიღებს ძალაუფლებას რო გადავარჩინოს საბჭოთა კავშირი. რაღაც ეგეთ იბოდიალეს ამათმას დღეს. აი თქვენი აზრი როგორც აი ამ პარტიის წარმომადგენლისა ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონია რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ აჩვენა რომ მის სიტყვას არანაირი ფასი არ აქვს. სამწუხაროდ ეს ჩანდა პრინციპში შეთანხმების დადებისთანავე, როდესაც შეთანხმება დადეს და შემდეგ სიძულვილის კამპანია აწარმოეს ხო სხვადასხვა ჯგუფების მიმართ და ზოგადად საზოგადოებაში სიძულვილი აღუივეს აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში. ეს პირდაპირ აჩვენებდა, რომ ისინი მზად არიყვნენ მათ შორის ეს შეთანხმების პირობები შეესრულებინათ, რომელიც თავისი არსით ორიენტირებული იყო პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის, ხო? ქართულმა ოცნებამ იმის მაგივრად, რომ პოლიტიკური კრიზისი განემუხტა, პირიქით გააღრმავა ეს ყველაფერი. მე მინდა გაგახსენოთ წინა წლების ამბავს, როცა შეშინებულებმა პროპორციული არჩევნების მოთხოვნაზე თანხმობა განაცხადეს და შემდეგში 2-3 თვის მერე, როცა ჩათვალეს, რომ მინელდა ეს პროცესი, მერე ეს სიტყვა უკან წაიღეს. აა, უკან არ წაიღეს. ერთი ტიპი არის, ხობელი მილიონერია, მე მგონი, ბუკია გვარა. მაჟორიტარებს დააბრალეს. კატეგორიული მოთხოვნით გამოვიდა არ ვეთანხმები. მაჟორიტარების ჯანყი უწოდეთ მე. აი, ბუკია დააქცია ქართული დემოკრატია, იმიტომ რომ ეხა საზოგადოების თვალში ნათელი იყო ეს ყველაფერი, რატო კეთდებოდა და რაღაც აიფარეს ეს შირმა. მაჟორიტარების სახით თითქოს ეს მაჟორიტარები გოდერძი ბუკი აკავებდათ, ასე ვთქვათ, და აი ივანიშვილს ძალიან უნდოდა პროპორციული არჩევნები, მაგრამ აი ბუკიას ბრალია ყველაფერი. ისე რასაცნობა, გოდერძი არ არის ბახარაშვილი, არის კაცმა, მთელი ფილმი არა ჩანდა და ბოლოს გამოჩნდა ესე იყო ეს ბუკიას ფიგაცა. წყალში წყლით ქონდა სავსე და ბოლოს გააპროტესტა. კომედია რა ყველაფერი. აი ამ ყველა ეს ყველაფერი ხომ აჩენს, რომ არანაირ სიტყვას ქართული ოცნებისას ფასი არ აქვს. მაშინ გამოსავალი არის ერთადერთ რამეში, რომ ეს ხელისუფლება ნებისმიერი შესაძლებლობით ყველა გზით უნდა დამარცხდეს. ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, გამოწვევა ნებისმიერი ოპოზიციური. მე არ ვისურვებდი, რომ ნებისმიერი შესაძლებლობით, მაგრამ რა არის, უნდა დამარცხდეს. ლეგიტიმურ შესაძლებლობებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, რომელიც დემოკრატიულ წესებში არის თანხმობა. ცივილიზებულებაში ზიხარ ჩარჩოებში ყოველთვის, მაგრამ რა არის, იცით, გიორგი? გარკვეულ ისტორიულ მონაკვეთზე კრიტიკული ნაბიჯები არის გადასადგმელი. რას გულით, კრიტიკულ სიტუაციაში სწრაფი ნაბიჯებია გადასადგმელი. მე ხა ი მარგველაშვილთანაც ამაზე ვსაუბრობდი, ერისოსთანაც და თქვენი სახელით ევროპულ საქართველოსაც მინდა მივმართო. დღეს, აი ღამემდე, თუ ეს არ განეიტრალდა ეს სისულელე, რაც გამოაცხადეთ, თავი მოგვეჭრება. ის დოკუმენტი, რომელსაც მიშელმა მოაწერა ხელი და სალომე ზურაბიშვილმა,
ევროკავშირის რეესჩის გატარდა და გაეროს რეესჩი. ეს ოფიციალური და სახელმწიფო დოკუმენტი არის. სახელმწიფოს მეთაური რო ხელს აწერს, სახელმწიფო დოკუმენტია და რას თავარია, გაეროს რეზოლუცია დაიდო, რომ ეს კარგი საქმე კეთდება საქართველოში. ამისი აი აბათილება და დენონსაცია 11 სუბიექტს არ აქონდა. წესი და რიგით პარლამენტის უმრავლესობას უნდა მიემართა ბრიფინგების კერა სალომე ზურაბიშვილის როგორც განმა ესე თქვა ხელმომწერის ამისას თქვენი პარტია რას აპირებს თეორიულად მაინც გონი თქვენი პარტიიდან 4 კაცია პარლამენტში ნუ გასაგებია რომ და თავიანთი აფრები აუშვეს და დაცურავენ თვითონაც არიციან საათ მაგრამ ოფიციალურად თქვენ ხართ თქვენი ეს ევროპული საქართველოს პარლამენტის წევრები ხართ კონკრეტული რაღაცა უნდა ითქვას, რას აპირებთ, რას თავაზობთ საზოგადოებას. დავიწყებ იქიდან, რომ სამწუხაროდ გეთაფერთ იმის ადამიანებმა უნდა იგრძნონ, ასე ვთქვათ, ძალა მათ შორის ოპოზიციაში და პარალელური ამბავი არის, რომ სამწუხაროდ საზოგადოება მნიშვნელოვნად გაუცხოებულია ამ პოლიტიკური პროცესებისგან და ფრუსტრირებულია. ნებისმიერ ეს კინკლაობები და დიდხნიანი მსჯელობები გამოსავლის შესახებ კიდევ უფრო ფრუსტრირებულს ხდის ადამიანებს ეს ესეა და წინასაარჩევნოდ ეს არ არის ასე ვთქვათ კარგი ამბავი ნამდვილად ამიტომ ჩემი პირადი აზრი იყო ამასთან დაკავშირებით რომ პოლიტიკური პროცესი ამ შემთხვევაში პარლამენტში არ ხდება და ამიტომ პარლამენტი უნდა დატოვონ დეპუტატებმა, ეს არის ჩემი აზრით გამოსავალი, იმიტომ რომ თავად ეს შეთანხმება რისკენაც იყო ორიენტირებული, ეს იყო დეპუტატების შესვლა პარლამენტში, ხო? და თუ ქართული ოცნება ყველა პირობას უგულყოფს, მაშინ ყოველგვარი აზრი ეკარგება პარლამენტში. ციკონებით ალბათ სწორი ხართ, მაგრამ ეს შეგეკითხებით რა, გიორგი. და მეორე ამბავი ბარემ დავასრულებ, მეორე ამბავი მე მგონია რომ აქ არის თავარი გამოწვევა ის რომ არჩევნები მოდის ორ თვეში და ნებისმიერი ოპოზიციური პარტია რომელიც მათ შორის ერთმანეთთან თანამშრომლობაში და კოორდინაციაში უნდა მოემზადოს არჩევნებისთვის და ეცადოს ივანიშვილის ხელისუფლების დამარცხებას იმიტომ რომ სინამდვილეში ივანიშვილის ხელისუფლებაში ყოფნა დღესდღეობით ნიშნავს ჩემთვის მომავლის წარმოებას, ჩემი შვილისთვის მომავლის წარმოებას. ხო, ეს ყველაფერი ხო სინამდვილეში ძალიან ბევრ ასე შრეზე იშლება, იმიტომ რომ ხე ივანიშვილის ძალაუფლების საყრდენი დღესდღეობით გახდა ორი მთავარი ამბავი. ერთი შუღლის და სიძულვილის და ძალადობის გაღუევა და ნთხევა, რომლის ხარჯზე ცდილობს რომ ფონს გავიდეს, ეს ეხლანდელი ამბავი არ არის, შაშანაც იგივე ხდებოდა წინასაარჩევნოდ სამწუხაროდ და მეორე კორუფცია, სახელმწიფო სახსრების ფლანგვა, რომელზეც ის ამყარებს ძალაუფლებას. ის იმყარებს ძალაუფლებას, ამით ყიდულობს ლოიალობას მათ შორის ჯგუფების. ხო, ეს არის ორი მისი ფუნდამენტური საყრდენი, რითაც ასე ვთქვათ, ძალაუფლებას ინარჩუნებს. ამიტომ გამოსავალი არის არჩევნებისთვის მზადება. არის გიორგი, ახლა მე მართა არ გიცნობ და ედნო ვიცი რომ ახალი სახე ხართ, ესე ვთქვათ, აი ამ თქვენს ევროპულ საქართველოში. ეს ის ერთი ხელის მოსმი თქმა რომ დატოვონ და პარლამენტი, აი ვიდრე რო თქვა ცოტა რთული ის არის, იცი. აი ეს ჩვენი პარტიის პოზიციაა და ჩვენი პარტია არ შესულა პარლამენტში. ეს ბაჩოს კონცელად გეუბნებით. ვფიქრობ რომ კარგი გააკეთეთ, მაგრამ მოცემულობა არის 150 ასკამიდან 50 სკამი ოპოზიციას ეკუთვნის. რადგან ესეთი იდიოტური განცხადება გააკეთეს იმ 100 კაცის სუბიექტებმა, თან არალეგიტიმურად გააკეთეს. ეს წასვლა არ არის, სწორი. ჩემი აზრი არის და მარგველაშვილმაც იგივე თქვა და მე ვთვლი რომ კერნა დატოვონ პარლამენტი. გავიდნენ უნდა მაქშენობიდან და მე მივმართე კიდევაც და სხვათაშორის არის თქვენი ცითვა რა არჩევნების შემდგომ ოპოზიციური პარტია რო გაერთიანდა და აი ამ პიონერთა სასახლის ბაღის შესასვლელში სადაც დამოუკიდებლობის გამომცხადებელი დეპუტატების სურათიც არსებობს, იქ მოაწერეს ხელი და ყველა მერე სურათი გადაიღო. მე მოუწოდე მასში ყველა პარტიას და მახარებს, რომ ლელოს მოეწონა ეს ჩემი იდეა და შესთავაზა, რომ აი სწორედ აი ამ პიონერთა სასახლეს მე ვორონცოვის და მეფის ნაცვლის
ბახში ხელი მოვაწეროთ. ეს მემკვიდრეობითობის დაფიქსირება, რომ იმ 18 წლის დამოუკიდებლობის აქტის მემკვიდრეები ვარ. წადით მეთქი, იქამეთქი შევთავაზე ეთერში. გაემიჯნეთ იმ პარლამენტს, მაგრამ არ დაიშალოთ. ეს ანალოგია მოხდა საფრანგეთში მე-18 საუკუნის ბოლოს. ისტორიული ფაქტი არის, თუ კი ძირითადი ნაწილი მიდის გადატრიალებისკენ, ის 50-ის დიდი ციფრია. მესამედს ვერავინ ვერ შეეხება. მესამედი პარლამენტარებისა თუ კი პრინციპულები არიან, ლეგიტიმაცია წააგავთ. ეგებ აი გადაგეხედა თქვენ და აი შეევერთებოდით აი ამ იდეას, რაც მარგველაშვილისაა და მეც დავეთანხმებ მას. აი ამ 50-მა კაცმა ოფიციალურად, ესენი ხო დეპუტატები არიან, მიადგნენ პრეზიდენტს და მოითხოვან მისგან განმარტებები. ეხლა გასვლა პარლამენტიდან აურზაურს გამოიწვევს, საიმაში კომისიის წევრებს დაკარგავენ და გინდა შედი ეს წაგებულობაში, გინდა არა, აზრი არა აქვს არჩევნების ჩატარებას. ო, აქ შეიძლება ამბავი არის ლეგიტიმაციის ნაწილი. ეხლა თუ ამბობ, რომ არალეგიტიმურად აცხადებ ყოველგან პროცესს და მათ შორის დღეს გააჟღერეს იდეა, რომ არჩევნების ზოგიერთმა პარტიამ, რომ არჩევნების ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ბოიკოტი მოხდეს, სრულიად არათანმიმდევრული, ამბავი არის. თან პარლამენტში რჩებოდე და მანდატს ინარჩუნებდე და შესაბამისად მანდატის შენარჩუნებიდან გამოწეულ, ასე ვთქვათ, სარგებელს და პარალელურად ამბობდე, რომ აი ორი თვის მერე გამოვაცხადებ ბოიკოტს, არჩევნებს გამოუცხადებ. ეს ან პოლიტიკურად არათანმიმდევრული ნაბიჯია უბრალოდ, მაგრამ შეიძლება, მაგრამ კიდე ერთხელ გეოვნებით. ესენი ავანჯურაზე წავიდნენ. ეს კლასიკური სახელმწიფო გადატრიალება იყო დღეს. ცდა იყო ყოველ შემთხვევაში. არის შანსი, რომ აი ეს რაც ეგ პარტიები არიან პარლამენტში ოპოზიციური, მიადგნენ სალომე არის იმ შეთანხმების გარანტორი საქართველოს სახელით. და ჟალმიშელი იყო ევროპის, ესე ვთქვათ, დიდი კანტორის სახელით. აა, ეს დოკუმენტი ისტორიული არის. კიდევ ერთხელ გიფიქსირე, დაფიქსირებულია ყველა საერთაშორისო ანალებში. გამოვიყენოთ ეს. არც პარტიი პარლამენტი დატოვა. აი პროტესტის ნიშანი შენობა დატოვან, მაგრამ მიადგნენ და მოითხოვნენ, რომ ეს სისულელე გაიტანეს. სამწუხაროდ მე სალომე ზურაბაშვილი არ მგონია იმ პოლიტიკურ წონის ფიგურა, რომელიც ამას იკისრებს თავს და ასევე დუბა იქნება საზოგადოებაში. სალომე არის საქართველოს სახელმწიფოს მეთაური. შეერაღებული ძალების მთავარსარდალი. ის არის ერთადერთი ადამიანი, ვისაც სახელმწიფოთა შორისო ხელშეკრულებაზე ხელმოწერის უფლება აქვს. გავიგოთ, ეს ხალი რას აპირებს? საფლავში მიყვება ქართულ ოცნებას, თუ ბოლოს და ბოლოს მიხვდება, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის? გავიგოთ, კი ბატონო, თუმცა ახლა გამოწვევა და ყურადღება ალბათ უფრო ქართული ოცნებისკენ უნდა იყოს, ვიდრე სალომე ზურაბიშვილისკენ, ეს ერთი. მეორე, რისი თქმაც მინდოდა, რომ აი როგორც არ უნდა იყოს ამ პარლამენტის შესვლა გამოსვლის საკითხი, ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ მოქალაქეებს ბევრად უფრო სხვა საკითხები, ყოფითი საკითხები, მათი სოციალური საკითხები აღელვებს და აღელვებს პოლიტიკური კრიზისი, რომელიც განაპირობებს მისი ყოფის გაუარესებას. ამიტომ სინამდვილეში პოლიტიკურმა პარტიებმა, მათ შორის ჩემმა პარტიამ, ბევრი უნდა ისაუბროს ადამიანების ყოფის გაუმჯობესებაზე და რა შეიძლება მოხდეს ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. ადამიანებმა უნდა დაინახონ საჭიროება, რომ ეს ხელისუფლება შესაძლებელია და ამაზე არის ბევრი სამუშაო. ამიტომ მე ვცდილობ ხოლმე, რომ ამაზე ვკონცენტრირდე, მათ შორის აი ამ ანტიკორუფციულ და სახელმწიფო სახსრების ფლანგვის მიმართულებით. ჩვენ სინამდვილეში აი ახლა წინა საარჩევნოდ ყავს გაუცხოვებული საზოგადოება პოლიტიკური პროცესებისგან, მაგრამ სინამდვილეში დღეს რაც ხდება, მათ შორის პოლიტიკურ შიგდში და პოლიტიკურ პროცესებში, მათ შორის აი ამ ბრიფინგის პირობებში, თქვენ რო ამბობთ, აი ეს 11 კაცს, ეს ყველაფერი თითოეულ მოქალაქეს ახდენს გავლენას და ახდენს და მოახდენს გავლენას, იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეში მივექანებით უფსკრულისკენ სამწუხაროდ და ამ უფსკრულში არანაირი დასავლური ღირებულებები არ არის მათ შორის. ამიტომ პირველი ჩვენ თავად დღის წესრიგი არის, რომ მართლა ღირებულებები გვაქვს დასაცავი და მართლა ქვეყანა გვაქვს დასაცავი. იმიტომ რომ აი ამ ყველაფერს, აი ამ ფუნდამენტურ ღირებულებები გამოგვეცალა ხელიდან. ხელისუფლება პირდაპირ თამაშობს რუსულ თამაშს
მაჩორის რუსული პოლიტიკური თამაშია ეს ყველაფერი, რომ აი რაღა ნებისმიერ რაღაცაზე მოგირიგდები და მეორე გადაგაგდებ, როცა მე მომინდება. არანაირ სიტყვას ფასი არ აქვს პოლიტიკაში და მე მინდა რომ ისეთ პოლიტიკა იყოს ამ ქვეყანაში, სადაც სიტყვას ფასი აქვს პირველ რიგში. Და მეორე როგორც არ უნდა იყოს და რაზეც არ უნდა შევთანხმდეთ და რაზეც არ უნდა ვერ შევთანხმდეთ ჩვენ შეიძლება რაღაცა ფუნდამენტური ღირებულებები გვაერთიანებდეს, ხო? რა შეიძლება გვაერთიანებდეს ჩვენ ნებისმიერ საზოგადოების წევრს აქ? ის რომ ჩვენ გვინდა რომ ეს ქვეყანა დავაყენოთ. და მე მგონი შევეგუეთ იმას, რომ ამ ხელისუფლებას უბრალოდ არ უნდა რომ ეს ქვეყანა ფეხზე დააყენოს და აშკარად სამწუხაროდ ასე. არის ახლა რადგან თქვენ ამ ანტიკორუფციული ქსელის ისახავთ მკვლევარი და ლიდერი, მაინტერესებს, იცი, აი არ ვიცი, ხალხო ერთხელ მოგიყევით კიდევაც აქ ამ ესე იგი 1786-87-ში გვალვა იყო საფრანგეთში. ხორბალი არ იყო და შიფშილობდა ხალხი. Da Andros Kolberi იყო ერთ საინტერესო ტიპი, იყო განათლებულზე განათლებული ფინანსთა მინისტრი იყო თომა მეხსიერება ამალატოს ლუდოვიკოსი და მან მოსთხოვა რომ ხარჯები შეამცირეთო, სამეფო ხარჯებიო და რამდენი იყო იცით ხარჯები? მთელი ბიუჯეტის, ანუ მთელი საფრანგეთის ნაციის შემოსავლის 25% ხარჯავდა მეფის სასახლე. ეს იცი, ნუ გააპროტესტა ამ კოვერმა. მეფე მოვარი უთხრა, ეს გადადგა ეს კაცი. ეს ციფრები ყველაფერი ერთი მარადი იყო, საინტერესო ტიპი იყო, მან დაბეჭდა ეს გაზეთში. ეს გაზეთი შემთხვევით რომელიღაც კაფეში მოხვდა და იქ 24 წლის ბიჭი იყო და ხალხო ნახეთო რეებს აკეთებსო ეს ჩვენი ისომ შიერია, ყველა უპუროდ არისო, უფულოდ არისო და ეს ტიპია ლუდოვიკოზე ამდენ ფულს ხარჯავსო. 30-40 კაცი წამოდგა და დავადგეთ, ჩაუხდეთ მუხრალ ბატონსაო რაღაც ეგეთი და 1 საათს შემდეგ 700-800 კაცი მიადგა ამ იმას, რა ქვია, ბასტილიის სასახლე და 14 ივლისს მოხდა. ის რაღაც 15 დღის წინათ აღნიშნა საფრანგეთმა პარადი და დაალეწეს, დაშალეს მთელი შენობა. მათალიეკ 7 პატიმარი იყო, მაგრამ ეს ბიჭი იყო 24 წლის ჟურნალისტი იყო, ეს კამილ დემულენი იყო ეს. მან მოუწოდა ფრანგ ხალხს აბსოლუტიზმი დაშევცვალოთ. აი ეს მიზეზები დააცნობერეთ. მაშინ 30% იყო საფრანგეთის მოსახლეობის წერაკითხვის ზონა. 100% წერაკითხვის ზონები ვარ. გავაცნობიერეთ, ორგანიზებულად გზარცვავე. დაუყვირით ამ ადამიანს. მე აღარ რაღაც ინიციატივები თქვენი მომეწონა და მახარებს ეს ანტიკორუფციულ ქსელში აპირებთ წიაღებში გაიყვანოთ ხალხი. უკვე ხალხი იმდენად აპატიურია, რომ შეგუებული არიან, რომ ის უბედური 600 არის საათები აქვს პრემიერ-მინისტრზე გეუბნები. შეგუებული არიან, რომ ჩოუკიანი ბიჭი როა ყობაყიძე მამამის ჰექტარ ნახევარი მიწა აჩუქეს და აშენა 26 თუ არა, მოდი 17 საკვეთარი სახლი აქვს და ყიდიან და კარგად ითვლო. ყველა პიპარავს, ყველა რა საფრანგეთი. ეს პარვა. ახდენს. მე დრო აღარ მჩება. მე გიჩე, არ არის ეს მათმე აღარ ახდენელი, შეგუებულები არიან. რაღაც ახალი სტილი აერჩიეთ თქვენმა პარტიამ, რომ ეს გახადოთ ნომერ პირველ პრობლემა. ჯერჯერობით არ გამოგდით რბილად რო თქვა. რაც იმ აქციზებზე, ბენზინზე, მეც საერთოდ შოკირებული ვარ, ისე ძვირია, მაგრამ ხალხის გასაგებ ენაზე მიიტანეთ ეს პრობლემა და დაგიჭერთ ხალხი მხარს. გიორგი, ესე მინდა რომ დაგემშვიდობოთ. გიორგი ნონიაშვილი გახდათ ევროპული საქართველოს ესე ვთქვათ ანტიკორუფციული ქსელის ხელმძღვანელი და ველი მისგან და საერთოდ აი ამ ჯგუფისგან ინტელექტუალების კანტორა არის ევროპული საქართველო და ხალხის ენაზე გასაგებად ახსენით რა ჭაობში და მაპატია და ნეხში ჩავაგდო ქართულმა ოცნება. მადლობა რომ გესტუმრეთ, საეთერო დრო ვისულდება და რეკლამის შემდგომ ბატონი ვალერი გელბახიანი ალბათ კონსტიტუციურ გადახრებზე და მე თუ მკითხავს სივციდან გასვლაზე ისაუბრებს. დაგველოდეთ.